საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ქაროსლა სერგო ფარაჯანოვის ადმინიცხნილი გამოფენა გაიხსნა, რომელზეც მხატვრები დიდი ოსტატის ცხოვრებისა და შემოქმედების საკუთარ ინტერპრეტაციას გვთავაზობენ. გამოფენა მუზეუმების საერთაშორისო დღეს მიეძღვნა. Გამოფენა არ არის სერგოს ნიჭებისაგან აწყობილი გამოფენა. კონცეფცია ესეთია. ეს არის თანამედროვე მხატვრები როგორ ხედავენ სერგო ფარაჯანოვის ფენომენს. რა არის? აი რა იყო ის ძირითადი, რითაც სერგოს გამოხატვა შეეძლოთ მხატვრებს. შევეცადეთ გვეჩვენებინა თუ როგორ ვხედავთ სერგო ფარაჯანოვის შემოქმედებას 21 საუკუნეში. ფიქრობ, საინტერესო გამოფენა გამოგვივიდა.